როგორც დილის ლოცვებშია და საღამოს ლოცვებში ერის კაცთათვის. ლოცვითა წმინდათა, მამათა ჩვენთათა, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე. ეს შენი სარწმუნოებრივი განაცხადია. მე შენს წინაშე ვდგები უფალო, მაგრამ მე არა მაქვს რესურსი, ძალები, არც სიწმინდე არ მყოფნის, რომ შენთან ურთიერთობა მქონდეს, მაგრამ მე მარტო არა ვარ. მე შენს მიერ დაარსებული ეკლესიის შვილი ვარ, ორგანული ნაწილი ვარ. ჩემ ზურგს უკან არიან წმინდათა ურიცხვი დასი, აი მათი ლოცვით შემიწყალე. და აი აქ უკვე ადამიანი ამ განაცხადს აკეთებს, მარტო არ არის. შენ უნდა გიხაროდეს, გიყვარდეს შენ ძმებთან და დებთან ერთად უფლის დიდება და მათთან ერთად ზიარება. ბედნიერი უნდა იყო ამეთი. ღმერთი რო ადამიანად მოვიდა, ბევრი რამ მოხდა და ერთ-ერთი მოხდა ის, რომ ადამიანები საკუთარ თავში შემოირიგა. ვერთდებით და ვრიგდებით ქრისტეს მისტიკურ სხეულში და ამით ხვდებით წმინდათა თანამოქალაქენი და ღვთის სახლეული. სახლეული ოჯახია. ანუ ღმერთის ოჯახის წევრები ვხდებით.